რა ცხოველებია დინოზავრები? Динозавры, ქვეწარმავლების მრავალფეროვანი ჯგუფი იყო, რომელიც დედამიწაზე მილიონობით წლის წინ მეზოზოურ ერაში არსებობდა. Ამ დროის განმავლობაში დინოზავრები ხმელეთზე ბატონობდნენ, შემდეგ მათი რაოდენობა თანდათან შემცირდა, ბოლოს კი საერთოდ გაქრა. Ეს დაახლოებით 65 მილიონი წლის წინ მოხდა. Როდის გამოჩნდნენ პირველად დინოზავრები? Динозавры პირველად დაახლოებით 245 მილიონი წლის წინ პრიმატებისგან მითარებამდე ძალიან დიდი ხნით ადრე გამოჩნდნენ. მათი რაოდენობა მეზოზოური ერის დასაწყისში, ტრისაულ პერიოდში საკმაოდ მცირე იყო. Რომელი პერიოდი ითვლება დინოზავრების ოქროს ხანად? Триасული პერიოდის მომდევნო იურული პერიოდი დინოზავრების ოქროს ხანად ითვლება დროის ამ მონაკვეთში, მას შემდეგ რაც გადაშენებამ სხვა სახეობები გაანადგურა, ეს ქვეწარმავლები განსაკუთრებით გამრავლდნენ. ვინ უწოდა მათ დინოზავრები? ეს სახელი ბრიტანელმა პალეონტოლოგმა რიჩარდ ოუენმა დაარქვა. Ман термини динозавры 1852 წელს დიდი ქვეწარმავლების ახალი კლასის გამოსაყოფად შემოიღო. Როგორ გახდა პოპულარული დინოზავრების თემა? მე-19-20 საუკუნეების საინტერესო დრო გამოდგა პალეონტოლოგებისთვის, რომლებმაც დინოზავრების რამდენიმე ნამარხი აღმოაჩინეს. Динозавრების პოპულარობაში დიდი როლი შეასრულა ფილმებმა და საინფორმაციო საშუალებებმა. Თუ მოგეწონათ ვიდეო, გთხოვთ დალაიქოთ და გამოიწეროთ ჩემი არხი.